Ახალი ეჭვი საქართველოში ამერიკის დიპლომატიურ მისიას ოფიციალურად იბარებს. იან კელი საქართველოში რამდენიმე საათის წინ მეუღლესთან ერთად ჩამოვიდა. შეხვედრები უკვე გაწერილია. ხვალ დიპლომატი საგარეო საქმეთა მინისტრს შეხვდება, რის შემდეგაც დიპლომატიური მისიის ახალი ხელმძღვანელი პრეზიდენტს რწმუნებათა სიგელს გადასცემს. Meda chemi meugle moharulebi vart rom tbilisi chamovedit da ak vimsakhurebt. Bolos sakartveloshi 39 tslis tsin viqavit. Kartulad ver vsaubro, kholod erti sitqva vitsi. Gamarjoba.